მშვიდობის მოგესალმებით ყველას, უსმენთ არდაიდარდოს და ნუ დღეს არის პარასკევი და ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. სურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ადამიანი, ყველასათვის ნაცნობი ხმა, ნაცნობი სახე, ლეგენდარული ანსამბლ ვერია სოლისტი, მომღერალი ნუგზარ კვაშალი, რომელიც გვესტუმრა დღეს და ესე იგი დაპრემიერდება უამრავი სიმღერა, რომლითაც შემსრულებელი დღეს ესტუმრა არდაიდარდოს, ესტუმრა ჩვენს გადაცემას, ასე რომ შეგვიძლია მას უკვე მივესალმოთ. მოგესალმებით, საღამოშვიდობის. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ხართ? როგორ განწყობაზე იმყოფები? ძალიან მიხარია ეს რომ გვესტუმრეთ პირველ რიგში და აღნიშნავ. შენისთან და გოგონებთან რომ ვივდივარ ხომ და გადასარევ მომღერლებთან, გადასარევ ხასიათზე ვარ. მეტუმეტეს აქ არდაიდარდოს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს საქაურობა, სულ ყოლა ვინც აქ მუშაობს, ყველანი მიყვარს. არდაიდარდო და გამომდინარე, ხო, ნუ რაღაცა უდარდელობა სუფევს ჩვენს ტალღაზე, ჩვენს სტუდიაში, თვითონ ჩვენს კომპანიაში და შესაბამისად განწყობაზე ყოველთვის დადებითად აისახება ხოლმე. ესე იგი, სანამ მივესალმებოდით, უკვე SMS-ი გზავნილი გამოიგზავნა. თაკო, მომიკითხე, ბატონი ნუგზარი მიყვარს ძალიანო. ჯული გწერს ათენიდან. აა, გაუმარჯოს, გაუმარჯოს. მოგესალმებით ათენში და რა ხდება ახლა, აი საინტერესო, კარგი, თქვენსკენ სანამ ვისაუბრებდეთ აი იმ სიმღერებზე, რომელიც დაპრემიერდება, აქვე მინდა აღვნიშნო ისიც, რომ გადაცემის განმავლობაში ორი ცოცხალი შესრულება გველოდება ლაივი, რაც ყველაზე მეტად מחარებს ხოლმე, როცა გვსტუმრობენ, თან მით უმეტეს როცა თქვენ გვსტუმრობთ. ცოცხალი. სადაშორის ჩვენ დროს, როცა ქართული ესტრადა, ასე ვთქვათ, აღორძინებული იყო და რენესანსი იყო ქართული ესტრადის, მაშინ ეს ტერმინი როგორც ცოცხალი არ არსებობდა. არ არსებობდა, იმიტომ რომ მაშინ პლუსიც არისო, ხო? ალბათ. არა, პლუსი იყო, როგორ არისო? აი, პლუსი იყო, რატო ისეთ მარტო ტელევიზიებში. ჩვენ მარტო კონცერტებზე არ სრულდებოდა. არა, არ სრულდებოდა, იმიტომ რომ მაგას ერთხელ იყო, ერთად ერთხელ. ესე იგი, რომელი მერამდენე კონცერტი იყო, არ მახსოვს, არგონავტებში, როცა ვეღარ ასწებდნენ მომღერლები გასვლას, იმიტომ რომ 15-ნი ვიყავით და ერთხელ იყო ის პლუსი, ერთადერთი სიმღერა, სადაც ყველაზე მეტად ვიღლებოდით. ყველაზე მეტად გვეშინოდა და ყველაზე მეტად ვურავდით ხოლმე, იმიტომ რომ საერთოდ არ იყო ჩვენ სიმაში, ტელევიზიებში კი. ჩვენამდე კიდევ, ჩვენამდე საერთოდ პლუსი არ არსებობდა და ის დიდი მომღერალი, მომღერლები აი ნანული აბესაძე, სულიგო კოლაშვილი, ესენი ცოცხლად პირდაპირ ეთერში ყველოდნენ, წარმოიდგინეთ. ეხლა იმდენად მოდაში არის უკვე პლუსი სიმღერაო, ალბათ მაგიტომაც აღნიშნავთ ცოცხალი შესრულება, ცოცხალი შესრულება. აი დღესაც ახლა ცოცხლად რომ მითხარი, ცოტა ხარ ჩემს სახლში ცოცხალი სიმღერა ცოტა არ იყოს, მარა ძალიან გამეხარდა რომ რა მემღერა ეს სიმღერა აქ ცოცხლად. რაც არ უნდა შეცდომა დაუშვა, რაც არ უნდა ჩაგახვილოს. ჯობია რომ იყოს ცოცხალი შესრულება. კომპიუტერზე გასწორებული ყოველას შეუძლია. ასე რომ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა ბერიკე თქვენ. რა შეიძლება ივერიას მე როგორც ვიცი არის გასვლითი კონცერტები ხომ ასია, რომელიც ივერიასი არის დაგეგმილიც, ხო? ხომ ასია? კი, უცხოეთშიც ვითარდება. გასვლითები, ანუ ბევრია, დიახ. ძალიან ბევრი არ არის, მაგრამ უფრო მეტი ხა ივერიელები, მე და ვახტანგ ტატიშვილი, როგორც ბებერი ჯუჯები, ასე ვთქვათ, ხშირად დავდივარ ძალიან საქართველოში. საქართველოს ფარგლებშიც არის, ხო? დიახ. სოფელ, აი წარმოიდგინე, ისეთ დაბებში, ისეთ სოფლებში, სადაც მე მგონი ძალიან ბევრი მომღერალი უნდა ჩავიდეს წესით, მაგრამ არ ჩადიან. აი და თქვენ შემთხვევაში როგორი გეგმება ხოლმე მსგავსებული? შეყავს ჩვენი პროდიუსერი ბატონი თამაზ ხაჯაია, რომელიც ჩადის ხოლმე რამოდენიმე დღით ადრე და საბავშვო, ეს არის საბავშვო კონცერტები. ანუ ჯუჯები ახლა, მაგრამ საბავშვო ესეც როგორი ის არის, ისეთ რომ ესალმებით, გამარჯობათ ბავშვებო და მე მესალმებით, გამარჯობათ ყოფილო ბავშვებო. ანუ ის მშობლები იმ ხელებივე იყვნენ, მაშინ ჩვენ რო ჯუჯები. თავისთავად. მე თქვენ სიმღერებზე გავიზარდე. ანუ მე რო ჩემს პატარესთან ერთად მოვიდა, შესაბამისად ასე იქნება ყველაფერი. ხომ ასე ბავშვები და შემდეგ ის ბავშვები, რომლებიც თქვენ სიმღერებზე, თქვენი სიმღერების ფონზე გაიზარდნენ და მე ძალიან კარგად მახსოვს და სხვათა შორის აქვე პირდაპირ ეთერში მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ჩვენ რაღაცა ორი თვის წინ მგონი ათენში ვიმყოფებოდი და მე იმდენად ბედნიერი ვიყავი თქვენთან ერთად რომ მომიწევთ. აი ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი რომ რაღაცა აი ესეთი ერთობლივი კონცერტი გამართებოდა ვერც ბავშვობაში და პრინციპში ვერც ახლა და რაღაცა თქვენთან ერთად მომიწევდა, მე ყოფნა. ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი პატივი. ჩვენთვისაც, ჩვენთვისაც იყო
მადლობა შენ ჩვენთან ერთად იყავი ათენში და ჩვენიერი კონცერტები ჩავატარეთ ჩვენი ემიგრაციისთვის. კი ბატონო, და უახლეს მომავალში არის რაიმე ესეთი ემიგრაცია შემიგრანტებისთვის, რომ გავახაროთ ახლა, იმიტომ ჩვენ მარტო საქართველოში არ ვართ, არ დაიდარდო, ანუ არის ინტერნეტის საშუალებით სოფლიო მასშტაბით გვისმენენ და არის უარა წინასწარ რამე გაწერილი, სადაც თქვა თქვენ შეიძლება სამომავლოდ გაემგზავროთ. რაღაც რაღაცები არის, უფრო ხა თლიანად ივერიაზე ლაპარაკი შეიძლება ამ შემთხვევაში არ იყოს, მიუხედავად იმისა, რომ ან სამშუკა 50 წელი შეუსრულდა, რამოდენიმე ქალაქში საქართველოში ჩატარდა საიუბილეო კონცერტები ძალიან დიდი ესეთი შემართებით. ყველას გონია რომ ხლა ნუ ივერია, მაინც ივერია და აბა რამ ხელები არიან ნახოთ და გამოდიან ეს 78 73 წლის და ყველაზე ახალგაზრდა, არა მე ყველაზე ახალგაზრდა მე არა ვარ, მანანა მანანა ჩვენი მანანა რომელი ხოლმე რომ ამანა ვერათქმევინებ რამდენი წელი არის, მე მგონი 16 წელია უკვე, მაგრამ იცით რა, ასაკს არანაირი მნიშვნელობა ისე გამოიყურება ჩემი მანანა, ისეთი ხმა ისეთივე ხმა რომ იძირება ეს გემი, იძირება ეს გემი და ვერ შეიძლება. ახალი ვერსია აქვს გემზე, რომელიც იძირება, მოვისმინე. ამას წინაზე ძალიან მომეწონა. წარმოიდგინე, ესე იგი არის ზარება, რომ ეს ახალ-ახალი რაღაცები გააკეთოს, ასე რომ ძველი შემართებით არის ჩემი მანანა, ვახტანგ ტატიშვილი კიდე ნუ ღაჭი. ძირითადად ანუ თქვენ სამს გიწევთ ხოლმე, ხო, როგორც არა, ამ შემთხვევაში მარტო მე დავახოს და ისე უკვე ივერია, როგორ იცით, ეხლა თუ რაღაც გასვლებია და უკვე რაღაც იგეგმება ვთქვა სხვადასხვა ქვეყნებში, ივერია არის ესეთი რამოდენიმე ვარიანტი, ანუ მარტო მომღერლები ესენი არიან: დავით აბულაძე, თემურ ციკლაური, ვახტანგ ტატიშვილი, მანანა თოდაძე და მე. და თუ ესე იგი საჭირო იქნა რომ ამას დაემატოს კიდე მუსიკალური თანხლება, ანუ ჩვენები ვინც არიან და ვისაც გავლილი აქვს ივერიის სკოლა, ჩვენი უდიდესი პიანისტი და მუსიკოსი ბატონი რომარ ცხილაძე, მისი ძმა ისიც ივერიელი იყო ერთ დროს, იასონის როლს თამაშობდა არგონავტებში, თემური ცხილაძე, ჩვენი ვიქტორ ლალიაშვილი, ასე რომ მუსიკოსებიც არის საშუალება რომ ეს დიდი კონცერტი, სასოლო კონცერტი გაკეთდეს და მე მგონი ამ ორ წელიწადში რაღაცას გავაკეთებთ. რაღაცა ისეთი გრანდიოზული დაიგე. რაღაცას მოასწრებთ, მანამ კიდე რაღაც შეგვილია თორე. და ბატონო ნუგზა, ეცით რა მაინტერესებს ახლა ჩვენ იგივე საუბრობდით, ის რომ ძველი სიმღერები ახლებურად წარმოდგენილი. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ აღარ იქმნება, რატომ აღარ იწერება ისეთი ღირებული ახალი სიმღერები, როგორც იყო თუნდაც ალექსანდრე ბასილაიას დროს? ის სიმღერები, რომელიც შეიქმნა ივერიასთვის, ხო, მას ალბათ დამეთანხმებით, რომ აღარ არის ფაქტიურად ისეთი დოზით არ იწერება, არ იქმნება. მელოდიები, სწორაშორის, აი მელოდისტებს ეძახდნენ ამ კომპოზიტორებს, რომლებიც ამისთანავე მელოდიებს ქმნიდნენ. ამ შემთხვევაში ალექსანდრე ბასილაეს იგივე ჩხიკთა ხორწილში იმდენი მელოდია აქვს, რომ ამერიკაში ამას 15 მიუზიკლად გადააკეთებდნენ. 15. რომ მიუზიკში ერთი ლეიტმოტივია და მე იმაზე აგებულია დანარჩენი ის. ამას 15-ვე სიმღერას შეიძლება თვითონ მიუზიკლი მიუსადაგო. აღარ ვიზახი არაფერს უკვე არგონავტებზე, აღარ ვიზახი უკვე არაფერს ფიროსმანზე, თოვლის ბებოს ზღაპარზე. Ну, амрави და სხვა შეიძლება ძალიან ბევრი მელოდისტი კომპოზიტორი. ხა ჩვენ თუ ვადარებთ იმას, რომ რატო აღარ არის ლაგიძისებური სიმღერები, რატო არის ცაბაძისეული, ყერნაძისეული. Ну, რა არის ისეთ რაღაცები, ისეთი დოზით არის წერება, მაგრამ მაინც რაღაცა იწერება. ну, კი, თავისთავად, მაგრამ ისეთი დოზით აღარ იწერება. რატო ისეთი დოზით მომღერლებიც აღარ არიან. ანსამბლები აღარ არიან. თქვა ესეთი ანსამბლები, როგორც იყო ორერა, როგორც იყო დიელო, როგორც იყო კოლხეთი, როგორც იყო ივერია და კიდე უამრავი სხვა ანსამბლები, რომელსაც შეეძლოთ რაღაც და კიდევ მომღერლები ძალიან ბევრი. ეხლაც არ ხა მე ხა ვერ ვიტყვი რომ ძალიან ბევრი ლამაზი და გადასარევი მომღერალი ყავს ახალგაზრდები, მე თვითონ ძალიან ბევრი, მაგრამ ისეთ რა არის რაღაც ქართულ სიმღერასთან შერკინება ეშინიათ. ცოტა რთული ალბათ, ამიტომაც არის იგივე პროექტი მხოლოდ ქართული, მეორე სეზონი დასრულდა ეხლა ხანს. ძირითადად უფრო ქავერებს მღერის ეს ახალი თაობა და შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ძალიან კარგი ის რომ მსგავსი იდეა დაიბადა, შეიქმნა მსგავსი პროექტი და ამ ახალგაზრდობას აქვს საშუალება იმისა რომ ისწავლოს ჯერ ქართული, ქართული შეასრულოს კარგად და შემდეგ იმღეროს. როგორ არის მულტიმში შენი თუ არ გიყვარს ხო, სხვას ვერ შეიყვარო. სხვას ვერ შეიყვარო, კი. ვარიანტი ეგ არის და ამიტომ ჯერ შენი კიდე ხა ჩვენ დავიწყეთ მაგალითად, მე ხლა არ მინდა ვიტრიპაჩო ესე ვთქვა, თუ ვიტრამახო. პირველი ეს Beatles, Rolling Stones, Crosby, Stills, Nash and Young, Jimi Hendrix, ჩვენ დავიწყეთ. ჩვენ დაგვდებდა მილიცია, ჩვენ კრიჭავდნენ. მაგრამ ეს იყო ჩვენი ჰობი, ამით ჩვენ ვერთობოდით და როგორც პროფესია ამას ვერასოდეს პროფესიონალურ სცენაზე ვერ აიტან. კი მესმის ახლა ბარებში, ღამის კლუბებში, მაგრამ იმღერებ ამ ქავერებს. რა თქმა უნდა, საჭიროა ესეც. იმიტომ რომ ჩვენ როგორ გავდივართ ხოლმე უცხოეთში,
უნგერი ვარ თქვა 10 სიმღერას ქართულს და მე ერთ სიქაურს მე ვაყოლებ. ესეც ვიცით ჩვენ. იგივე რუსული პროგრამაა ჩვენ როგორც. რუსული პროგრამაა და ინგლისურიც, მაგრამ იქ შენზე იმიტომ მოდის ხალხი რომ შენ მას ქართული უნდა. შენ შეესაბაზო შენ. შენი ქართული. ის რაც აინტერესებს. და მე შენ ეხა სხვადასხვა ქვეყანა, კანადაში ვიყავით მახსოვს, ღეროდით ესე იგი უკრაინელები და უკრაინულ ორ სიმღერას 15 ქართულს და ბოლოს ერთხელ ერთი სიმღერათი Yesterday ფანდურებზე. ფანდურებზე. ამას შუკა გიჟდა. ესეც იცი თუ აი მასია მთელი ეს მუღამი ასე ვთქვათო. ესეც ვიცით ბატონო და კარგადაც ამბობთ. ყველაფერი ვიცით, მაგრამ ძირითადი აქცენტი მაინც თავისთავად საკუთარზე ქართულზე უნდა გაკეთდეს. დან ესე იგი ასევე მოკითხვა ისრაელიდან, მოკითხვა საბერძნეთი ათენიდან. მე ვფიქრობ, რომ დღეს უკვე დაიგეგმა რაღაცა გარკვეული კონცერტები. ბატონო, გზად მე წამიყვანით არ დაგავიწყლეთ. აი შემდეგი რა ხდება? ქავა მიყვარხართ ძალიანო. შემდეგ მოგესალმებით ემიგრანტები დიდი სიყვარულით. ეს გამოვიკითხეთ. აქვე კოტე მოვიკითხოთ დიდი სიყვარულით. ათენიდან. კი, ჩვენი გულშემატკივარი. აიგაც, აიგაც. საოცრად კარგი ადამიანი, კი ბატონო. და სანამ ესე იგი შემდეგ სიმღერას დავაპრემიერებდე, მე მინდა ვისაუბროთ ეხლა ტრიოზე, ტრიო რერა. ეს არის რაღაცა ახალი ტრიო თუ ახალი? ძალიან ახალი მოთქი ვერ ვიტყვი, მაგრამ თვითონ ვინც დაარსა ეს რერა? ანუ ვინ დაარსა ეს რერა? დაარსა ერთმა პროფესიონალმა მომღერალმა, დემიკო ანთიძემ, რომელმაც თავის დროზე ჟურნალისტი ანსამბლი ჩამოაყალიბა. თუ გახსოვთ ის ფილმი გოგი დოლიძე, გურამ თამაზაშვილი, ზაურ ბოლქვაძე, თვითონ დემიკო და მთელი ეს ჟურნალისტები საფრანგეთში რო არიან, მისი მანქანით არიან წასულები იმ რაღაც შეიძლება დანჯღრეული საკავს მინივენივით რაღაც, რომელი წელი იყო დაახლოებით 25 წლის წინ ალბათ. მე რა თქმა უნდა ქართული ხმები, ქართულ ხმებში გადაიზარდა ეს ანსამბლი, დემიკო მღეროდა იქ, მე რაღაც პირობების გამო დემიკო წავიდა საზღვარგარეთ სამუშაოდ და ისე მოხდა რომ მე ისევ ჩამოვიდა უკან ამოდენიმე წლის შემდეგ და რაღაც ანსამბლი ტრიო გააკეთა. ტრიო იყო თუ კვარტეტი არ მახსოვს, რერა სახელწოდებით, ეს რერა ალბათ უყვარდა დემიკოს და მოდი გავაგრძელოთ და შევქმნით ესეთი პროფესიონალების დონეზე, ანუ პირველი ხმა რა თქმა უნდა ბესო კალანდაძე, რომელიც დღესაც გადასარევ ფორმაშია, თვითონ დემიკო და მე. რაღაც რომანსებს წერდით, რაღაცები ჩავწერეთ, შეიძლება რაღაც ახლა ერთი პატარა კომპაქტ დისკიც გამოვიდეს და რაც თავარია ქართული სიმღერები ჩავწერეთ ისეთი, რომლებიც ზღერდა თავის დროზე, მაგალითად აი სიმღერა ოთარ ნამიშვილის სიმღერა მუსიკა და ტექსტი, თვითონ მღერო და ოთარი დაახლო 10 წლის წინ, ტრიო იყო ერთი გადასარევი სახელი არ მახსოვს, ფანტასტიკური ტრიო იყო 25 წლის წინ, ისინი ზღეროდნენ რაღაც სხვანაირად, მაგრამ ამ შემთხვევაში ბესო კალანდაძემ გააკეთა რაღაც თავისებურად. არის ეს სიმღერა და მეორე სიმღერა არის, როცა იქნება ალბათ პირველი, რომელი არ ვიცი. ჩვენ ორივე სიმღერას დავაპრემიერებთ, რიგით პირველი სიმღერა გახლავთ ჭრელკაბაში დაგაბეროს. აა, ჭრელკაბაში დაგაბეროს ღმერთმა, ასე წერია ეს. როგორ დაგორცვა? ჭრელკაბაში, ანუ შავები არასოდეს არ ჩაგაცოს. ეს არის მასასოს ეპისკოპოსის სიმღერა, რომელიც კალბატონმა მასასოს პრინციპში გვაჩუქა ეს სიმღერა. ნახარო ახლა ეს ბებერი მეზურნეები რომ მივედი და ეს ის გაგძელებაა ეს იმისი, აი ზაურ ბოლქვაძე და გოგი დოლიძე და ზოგადად აი ეს კეცე და რაღაც გადასარევი სიმღერები და ჩვენს ეს სიმღერა პირდაპირ, ესე იგი ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი ზაზა თაბაგართან ჩავწერეთ პირდაპირ, აი ნამღერი ცოცხლად, არა გიტარაზე პირდაპირ, აი ესე ჩაიწერა ცოცხლად ნამღერი, არავითარი კომპიუტერი იქ არ იყო, პირდაპირ ჩავწერეთ როგორც არა როგორც წერია იქ რაღაცე არის, მაგრამ ძალიან მაგალი და კარგი სიმღერაა ძალიან და ესე იგი ექსკლუზივი სახით გაჟღერდება, ანუ მე როგორც ხდები, კი ბატონო, პრემიერა არის, ანუ არ დაიდარდოს ეთერში პირველად ექსკლუზიურად ჩვენს ტალღაზე გაჟღერდება ტრიო რერა შესრულებით სიმღერა, რომის ავტორიც მაცაცოსების კვერაზე გახოთ, სიმღერა სახელწოდებით ჭრელკაბაში დაგაბეროს ღმერთმა, ასე რომ მოვისურვოთ ეს სიმღერა. გაგძლებთ ჩვენს გადაცემას, კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენთან მომზადებისთვის. მიხარია ის, რომ რამოდენიმე სიმღერა დაპრემიერდება დღეს ჩვენს ტალღაზე თქვენი შესრულებით და ახლა მოვიდა დრო იმისა, რომ რიგით მეორე სიმღერა შევთავაზო ჩვენს რადიო მსმენელებს. ეს გახლავთ ისევ და ისევ სიმღერა, რომელსაც ტრიო რერა წარმოადგენს და ამ შემთხვევაში უკვე სიმღერის ავტორი მე როგორც მივხვდი ოთარ ამიშვილი გახლავთ, ხომ ასეა? დიახ, ტექსტით მას ეკუთვნის. კვლავ მერცხლები მოხატავენ, ხო? ესეც სახელწოდება. კვლავ მერცხლები მოქარგავენ ზეცას. აჰა, გასაგებია. ჩვენ ესე დავარქვით, მაგრამ მაგ რაღაც სხვა მე მგონი კვლავ მერცხლ
ნაკლები ერქვა მარტო. დიახ. და რამდენი სიმღერა აქვს აი საერთო ჯამში? დიახ, ტრიოს. აი თქვენ აღნიშნეთ, რომ ალბომი შეიძლება გამოიგო. ტრიოს აქვს საერთო ჯამში ალბათ 7 სიმღერა, მეტი არა, იმიტომ რომ ეს ტრიო როგორ არის, ჩვენთვის რაღაც აი ესეთი დემიკოსთან ვიკრიბებოდით და ვიხსენებდით იმას და ეს როდის იყო? როდის იყო? აი ერთი წელი, წელზე ცოტა მეტია, რომ დავინახეთ, რომ კარგად შეეწყო ერთმანეთს ხმები და რაღაცა, იმიტომ ვაპირებდით, მაგრამ რაღაც დროის ფაქტორია, ყველას ყველას რაღაც, მაგრამ მაინც ვიპარავთ ხოლმე დროს და ესე ვიკრებებით ხოლმე. იკრებები და შეიძლება კიდე შემატოთ რაღაც სიმღერები. თვეში ერთხელ, ან ორ თვეში ერთხელ, მაგრამ მაინც ვიკრებებით. 7 სიმღერა გვაქვს. ეს ალბომი კარგია, მაგრამ რაღაცა გარკვეული ღონისძიება თვითონ ტრიომაც რო წარმოადგინოს, ცუდი იქნება. იგივე ალბათ პრეზენტაცია ალბომის და შესაბამისად საღამოც, არა? მე ამ სახელს ახლა რერა კარი სახელია, იმიტომ რომ დემიკოს უყარს ახლა რერა რაღაც ესეთია. რერა მე დავარქმევდი იო 200. 200. რატო 200? შემეკითხე. სამივეს ასაკი 200 წელია. აჰა. მე ვერ დაგეთახმები, მე ვერ დაგეთახმები. სამი რომ მივუმატო ერთმანეთ წლები 200 გამოდის ზუსტად. 200 გამოდის? ზუსტად. კარგი, მე ახლა ვერ დავიანგარიშებ. მე მივხვდები საკმაოდ ძირთული თემა. ეს სიმღერაც, ანუ ჩაიწერა სად? ეს სიმღერა ჩაიწერა, არა, ეს სიმღერა ჩაიწერა ერთი წლის წინ ზუსტად. ანუ სატელევიზიო სანოსთან ჩაავწერეთ. სატელევიზიო პრემიერებიც არ ყოფილა. არც ერთი სიმღერაზე. არც ერთი სიმღერაზე არ ყოფილა, იმიტომ რომ ჩვენ ვაპირებდით რუსული რომანსის საღამოს ჩატარებას და დემიკოს ძალიან კარგად გამოსდის რუსული რომანსები. დემიკო მღეროდა დუეტში მედია ძიძიგურთან ერთად. მედია იყო ერთ-ერთი უბადლო შემსრულებელი რუსული რომანსების, როგორც რა თქმა უნდა ქალბატონი ნანი და მოკლედ რუსებზე ბევრად კარგად ვაკეთებდით ყველაფერს.